და გამოშვებას ვიწყებ ჩაბათის ფორმულას ექსკლუზიური კადრებით და ბოლო ცნობებით მექსიკიდან, სადაც ნარკოკარტელმა 120 ადამიანი გაიტაცა აქედან 30 საქართველოს მოქალაქეა. ადამიანები, რომლებიც ქვეყანაში არსებული მძიმე სოციალური ვითარების გამო ამერიკაში მექსიკის გავლით გადადიოდნენ. გადაცებული საქართველოს მოქალაქეების ადგილსამყოფელი ამ დრომდე უცნობია. ცნობილია მხოლოდ ის, რომ ნარკოკარტელმა ისინი საზღვრის კვეთისას დააკავა და გაიტაცა. მათი გათავისუფლების სანაცვლოდ 90 ათას დოლარს ითხოვენ. საქართველოს მოქალაქეები გამტაცებლებს სარდაფში ყავთ გამოკეტილი და მათ გასათავისუფლებლად მოთხოვნილი თანხის დროულად გადახდა სელოდებიან საქართველოს საელჩო მექსიკაში. ავრცელებს ინფორმაციას, რომ მექსიკის საიმიგრაციო სამსახურთან დამატებითი ინფორმაციის მიღების მიზნით ამ დრომდე არ ყვევენ მოქალაქეთა შესაძლო ადგილსამყოფელს. გატაცებული ქართველების ახლობლები კი ამბობენ, რომ საელჩოს ეს ამბავი თავად შეატყობინეს და ამ მძიმე შემთხვევის შესახებ დიპლომატიურ უწყებაში მანამდე არაფერი იცოდნენ. ახლა ჩვენი ჟურნალისტი სალომე გოგოხია უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში, რომელიც ამ დრომდე არ ყვევს დამატებით დეტალებს. სალომე, რა ვიცით ამ დროისთვის გატაცებულების შესახებ? როგორც აღნიშნეთ, ვიდეო ჩანაწერი, რომელიც მოიპოვა შაბათის ფორმულამ, ამ ვიდეოზე ასახული არიან ადამიანები, მამაკაცები, მათ შორის ქალები, ასევე 3 წლამდე ასაკის ბავშვი, ასევე მეორე ბავშვი სავარაუდოდ არის 8 წლის. მათ ვინაობას ჩვენ არ ვაკონკრეტებთ შეგნებულად, იმიტომ რომ ნაწილმა ამ დაკავებული გატაცებული პირების ოჯახის წევრებმა ამ დრომდე ჯერ არ იციან მათი ოჯახის წევრები, გატაცებულები, თუ რა მდგომარეობაში არიან. ასევე რაც შეეხება ამ ვიდეოს, ერთ-ერთი ვერსიით, რომელიც ჩვენ ერთ-ერთმა გადამყვანმა მოგვაწოდა, ვესაუბრეთ მას სულ ცოტა ხნის წინ, არ არის გამორიცხული, რომ ეს ვიდეო შეგნებულად ჩააწერინეს, იმიტომ რომ ამ კადრებში ისმის, რომ ეს პირები ამბობენ, რომ ყველაფერი კარგად არის და მათ გამოუშვებენ. ამის ვარაუდის და თქმის საფუძველს გვაძლევს ის ფაქტები და ის მიმოწერები, სადაც ერთ-ერთი გატაცებული ამბობს, რომ მათ იარაღი უტყეს, დანადაადეს, ემუქრებიან და ისინი არიან ტრაფიკინგის მსხვერპლი. ჯერჯერობით ჩვენი ინფორმაციით, რაც გვაქვს ამ დროისთვის, არც ერთი მათგანი არ არის გათავისუფლებული. ასევე აღსანიშნავი არის, რომ ამ 30 დაკავებულ ქართველების გარდა ასევე ამ სარდაფში დაახლოებით 120 პირი იმყოფება, რომლებიც ელოდებიან გათავისუფლებას. საუბარი არის იმაზე, რომ ითხოვენ გამტაცებლები დაახლოებით 90 ათას დოლარს, 30 ქართველის გათავისუფლებაში. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით ამ დრომდე არც ერთი მათგანი არ არის გათავისუფლებული, თუმცა არსებობს ვერსია, რომელიც ცხადია, არის დაუდასტურებელი და გადაუმოწმებელი, რომ გარკვეული რაოდენობა გადამყვანებმა უკვე გადაიხადეს, თუმცა როგორც გვეკითხარით, ჯერჯერობით არც ერთი პირი არ არის გათავისუფლებული. ჩვენი ინფორმაციით ასევე საუბარია იმაზეც, რომ ეს თანხა, რასაც გამტაცებლები ითხოვენ, სწორედ გადამყვანებმა უნდა გადაიხადონ და არა თავად გატაცებულებმა. მალე გაგუშვებენ სულ ყველას. ყველაფერი არის კარგად. ეს არის მექსიკა, ეს არის ერთ-ერთი კრიმინალური და ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული ქვეყანა. რა თქმა უნდა, მსგავსი რაღაცები ყოველთვის ხდება. გააჩნია უბრალოდ იმას, რა გზას დაადგება ადამიანი. გზა არის ბევრნაირი, რო ჩავიდეს ადამიანი მექსიკა, რო გაიაროს ამერიკის შეერთებული შტატების საზღვრამდე და შესაბამისად ზოგ გზაზე, მაგალითად ისეთზე, როგორიც გაიარეს ამათმა, ესეთი რაღაცები ბუნებრივია. საელჩო აქ ვერაფერს ვერ იზამს, ეს ერთი, და არც გააკარებენ მაგას. ეს არის სრული სისულელე. თუ უფრო მეტი პრობლემა უნდა შეუფრან ადამიანებს, მაშინ კი ბატონო, გადაუხდიან თანხას, როცა იქნება. ეს იქნება ერთი დღე, ორი დღე თუ ერთი კვირა, და აუცილებლად გამოვლენ არის ფრულოთ არავინ მაგას. რაც შეეხება იმ ადამიანებს, ვისგანაც არიან დაკავებულები ეს ხალხი, იმათგან ამათ ყურადღება ნამდვილად არ აკლიათ, არც საყვები აკლიათ, არც სასმელი და ასე შემდეგ. კაცი შულს არავინ არ ეხება. რამდენად ყურადღება არის თვითონ იმ ხალხისგან, ვისგანაც ფულს ითხოვენ, ანუ გადამყვანებისგან, ეგ უკვე ცალკე საკითხი. რამდენიმე დღის წინ ამ კარტელმა ყველას იქ ადგილზე, ვინც ამ მომსახურებას უწევდა ხალხს და გადაყავდათ, ხო, იმას ყველას შემოუთვალა, რომ არავინ ვარცადო არ წახვიდეთ, ანუ ხალხი ვარ წაიყვანოთ რა. ეს ხალხი იყვნენ გაჩერებულები
დასტურობებში. იქ ვისაც ხელმძღვანელობდნენ ამ პროცესს, ისინი ეუბნებოდნენ, რომ არავინ ახლად არ გახვიდეთ, მოკლედ, ჰა? იქ ვიღაცა ხუთმა ადამიანმა თვითნებურად მაინც დატოვა ის ადგილი, ვიპოვეს სხვა იმას და უკავშირდნენ სხვა ადამიანს, ვინც იდეაში დაეხმარებოდა გზის გაგრძელებაში, იმან გამოუგზავნა მძღოლი, იქ ადგილობრივი მძღოლი, რომელმაც ეს ხალხი წაიყვანა. და ეს ხალხი რომ წაიყვანა, ეს ხუთი ადამიანი დაიჭირეს, მოკლედ. ეს ხუთი ადამიანი რომ დაიჭირეს, იქ წაართვეს ასპირადი ნივთები, ცოტა გალახეს და გამოუშვეს უკან, ოღონდ ნუ იქაც რაღაცა გამოსასყიდი მოითხოვეს, ის ფული აიღეს და ეს ხალხი გამოუშვეს. $45,000 უკვე გადახდილი აქვთ, გესმის? და მეორე ნაწილის გადახდას ეულდებიან, მაგრამ ამ თანხებს ოჯახები არ ფარავენ, გესმის? იმიტომ რომ შეუძლებელია იქ ოჯახი ვერ საქართველოსთან ხალხი ვერ ჩაერთვება. ანუ გადამყვანები იხდიან ისე ამ ფულს? ის გადამყვანები ვინც არიან, ისინი იხდიან ამ ყველაფერს. ზუსტი ადგილი, საიდანაც გაიტაცეს 30 ქართველი, მათ შორის, როგორც უკვე გითხარით, არიან არასრულწლოვნები და ქალები, უცნობი არის. ჩვენი წყარო გვეუბნება, რომ ეს პირები აიყვანეს თუქსლას გზაზე. შესაბამისად, ისინი ამ დრომდე, როგორც იცით, იმყოფებიან სხვა დაკავებულ ასოც პირთან ერთად. რაც შეეხება ახლობლებს, ნაწილმა უკვე იცის, რომ მათი ოჯახის წევრები არიან გატაცებულები. ჩვენ ვესაუბრეთ ერთ-ერთი გატაცებულის ახლობლებს, ასევე მაყურებელი ნახავს რამდენიმე წუთში იმ მიმოწერებს, თუ რაზე არის საუბარი, რას ყვებიან გატაცებულები. მათი თქმით, გატაცებულები მათ ეპრობიან ცუდად და შესაბამისად ჯერჯერობით კონკრეტული გადაწყვეტილება თუ როდის მოხდება მათი გათავისუფლება უცნობი არის. მიშო, ტყვეობაში ვარ, ძმაო. ნარკოკარტელებთან, ტრაფიკინგის მსხვერპლი ვარ. გაგვიტაცეს და ფულს ითხოვენ. ხო არ გადაობ, რამდენს ითხოვენ? რაღაც დაჯგუფებაა. 30 კაცი ვართ, 90,000 ითხოვენ. საელჩოში იციან, გავაგებინო? იციან, მთელი საქართველო ფეხზეა. შეიძლება ცოტა ხანში ტელეფონი ისევ წაგვართვან. ვერაფერს იზამ, ძმა, რაღაც სარდაფში ვართ, 120 კაცი დამწყვდეული. ველოდებით გაყვანას. მექსიკელი რომ დავალაპარაკო, არ დაელაპარაკება, აქ არის ჩემთან ერთად. იქნებ გამოგიშვან. მე ხომ არა, 30 კაცი ვერ დავტოვებ. მიშო, იარაღი დამადეს ძმა და მეორე დანის კონდახს მირტყამ და იმის გამო რომ ორი ესპანური სიტყვა ვიცოდი. ყვიროდნენ და მირტყამდნენ, არ ვიცი რატო. გადავიდა მექსიკაში. მექსიკამდე პოლიციამ სამჯერ გაიქცა, სწორად და საბოლოო ჯამში მოხდა ისე, რომ ტრაფიკინგის მსხვერპლი გახდა და რაღაცა დაჯგუფება აიყვანეს 30 კაცი და გამოაწყდეს სარდაფში. ორი დღის მანძილზე ვწდილოდი დაკავშირებას, ვერ დაუკავშირდით, ტელეფონები ჩამოართვეს. და ორი დღეს მერე წუხერ უფრო სწორად მოგწერა, ჩამოღონს მიწერა, რომ ტყვეობაში ყავ, $90,000 ითხოვენ, 30 კაცია. როგორც ცნობილი არის, ამერიკისკენ მექსიკის გავლით ათასობით ჩვენი თანამოქალაქე პრაქტიკულად ყოველდღიურად გადაადგილდება. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით დაკავებულ ქართველებს შორის, როგორც ვიცით, 30 ქართველი არის დაკავებული, იმყოფებიან სხვადასხვა ეგრეთ წოდებული გადამყვანების პირები. შესაბამისად, მათთან დაკავშირება ამ ეტაპზე აღმოჩნდა შეუძლებელი, გეტყვით აქვე იმასაც, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო, რომელსაც სულ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ, ამბობენ, რომ ისინი მოლაპარაკებას აწარმოებენ მექსიკის საიმიგრაციო სამსახურთან, თუმცა ჯერჯერობით რაიმე კონკრეტული გადაწყვეტილება ამ დრომდე არ არის მიღებული. ყოველ შემთხვევაში არაფერი არ არის გავრცელებული და აქვე გეტყვით იმასაც, რომ როგორც ჩვენთან საუბარში ეგრეთ წოდებული გადამყვანები აცხადებენ, ბოლო პერიოდში გასამაგებული არის საქართველოდან მექსიკის გავლით წამსულ პირთა რაოდენობა, რაც იმაზე მიანიშნებს, რომ კიდევ უფრო გართულებული არის ჩვენს ქვეყანაზე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა.